საღამოშვიდობის ეთერშია საზოგადოებრივი პოლიტიკური თოქ-შოუ. დღის თემა მე მისი წამყვანი ანი ქავთარაძე ვარ. გადაცემაში დღეს ჩვენი საუბრის თემა იქნება შიდა ქართლში ტურისტული სეზონი, რომელიც უკვე აქტიურ ფაზაშია. კულტურისა და ტურიზმის განვითარების ხელშეწყობის სააგენტოს ტურიზმის განყოფილებამ ახალი სტატისტიკა გამოაქვეყნა. წყაროს ინფორმაციით გასული ერთი თვის განმავლობაში გორის მუნიციპალიტეტს 26,960 ვიზიტორი ეწვია. შიდა ტურიზმისა და COVID პანდემიის პერიოდში გორის მუნიციპალიტეტში არსებული ტურისტული ობიექტების მონახულების სურვილი გასული ერთი თვის განმავლობაში 26,960 ტურისტმა გამოთქვა. აქედან ადგილობრივი დამთვალიერებელი 8,370, 18,590 კი უცხოელი გახდათ. მოხდა ახალი ტურისტული მარშრუტების დამატებაც. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი ტურიზმის განყოფილების ხელმძღვანელი რობერტი მაღლაკელიძე იქნება და დეტალურად ის მოგვაწვდის სტატისტიკურ მონაცემს მუნიციპალიტეტში შემოსული ვიზიტორების აქტივობის ირგვლივ. თუმცა მანამდე ჩვენ გთავაზობთ ინტერვიუს, რაც გორის ეთნოგრაფიული მუზეუმის თანამშრომლებთან ჩავწერეთ თემაზე, როგორია დამთვალიერებლების რაოდენობა და რა გამოწვევების ფონზე მიმდინარეობს ტურისტული სეზონი. თინათინ სოსაინძე და თამილა კოშორიძე ჩვენს მიერ ჩაწერილ ინტერვიუში მოგიყვებიან ეთნოგრაფიული მუზეუმის შესახებ. ფაქტობრივად მუზეუმი გაიხსნა უფრო ადრე, ვიდრე დაიწყებოდა ტურისტული სეზონი და ტურისტების აქტიურად შემოდინება. მოგეხსენებათ, რომ ჩვენი მუზეუმის სამიზნე ჯგუფი გარდა ტურისტებისა, უცხოელი ტურისტებისა, გახლავთ ადგილობრივი ტურისტები, გახლავან და ასევე ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი სეგმენტი ჩვენი გახლავთ მოსწავლე ახალგაზრდობა. შესაბამისად, დღიდან რაც გაიხსნა მუზეუმი და დავიწყეთ აქტიური მუშაობა და გავხსენით საინტერესო ექსპოზიციები და ძალზედ მნიშვნელოვანი, მუზეუმში საკმაოდ შეინიშნება პირველ რიგში მოსწავლე ახალგაზრდობის აქტივობა და ახლა დაიწყო არდადეგები მოგეხსენებათ და ცოტა შეწყდა შესაბამისად. თუმცა მუზეუმში მიმდინარეობს საგანმანათლებლო პროგრამა ძალზე საინტერესო საზაფხულო სკოლა, რომელიც 2 კვირის განმავლობაში იმუშავებს მუზეუმში. დაიწყო სკოლა მუშაობა 2 ივლისს და გაგრძელდება 16 ივლისამდე, ანუ ყოველ დღე გარკვეული აქტივობებით. რაც შეეხება უცხოელ ტურისტს, თავისთავად ცხადია სიტუაცია გამოსწორდა და მუზეუმი იმ ფონზე, რაც ქვეყანაში ზოგადად და მსოფლიოში ხდება, ჩვენ არ გვაქვს ისეთი აქტიური ტურიზმი ჯერ, აი ამ ფონზე, რა თქმა უნდა, მუზეუმშიც უცხოელი ტურისტების მოდინება გააქტიურებულია. დაახლოებით სტატისტიკური მონაცემები თუ შეგიძლიათ რომ მოგვაწოდოთ, როგორია თქვენი მუზეუმების გახსნის შემდეგ დამთვალიერებლების შემოსulis რაოდენობა? კი ბატონო, მაგალითად, აპრილის თვეში მუზეუმი ფაქტობრივად ჩვენ აპრილის თვიდან მარტიდან დავიწყეთ აქტიურად მუშაობა. ეს დაკავშირებული გახლდათ იმასთან, რომ რეექსპოზიცია მიმდინარეობდა, ახალი ექსპოზიციები, რეკონსტრუქცია გაიარა გასულ წელს ჩვენმა მუზეუმმა, ბევრი რამ შეიცვალა, ამიტომ უფრო დატვირთვით, როდესაც ახალი ექსპოზიცია გაიხსნა, ეს მოხდა 18 აპრილს და 18 აპრილიდან ფაქტობრივად დავუშვათ 18 მაისის მუზეუმის საერთაშორისო დღემდე დაახლოებით 400-მდე ვიზიტორი იყო. ეხლა ეს არ იყო იმ დროისთვის პატარა ციფრი, რომელთაგან დავუშვათ 60 უცხოელი დამთვალიერებელი იყო. ესენი ოფიციალური პირები გახლდნენ ძირითადად, თუმცა რამდენიმე ტურისტიც იყო. თავდაპირველად, როდესაც მუზეუმები გაიხსნა, მთელს ქვეყანაში ასე მოხდა, გარედან შემოსული ტურისტები არ იყვნენ. ესენი ძირითადად საქართველოში მცხოვრები უცხოელები ათვალიერებდნენ და დღეს უკვე შემოსული ტურისტი მოდის. დაახლოებით მსგავსი იყო სტატისტიკა მაისის თვეში, ცოტა უფრო მეტი, მე შემიძლია გითხრათ ივნისისთვის სტატისტიკა 380 დამთვალიერებელი ყავდა ოფიციალურად მუზეუმს და აქედან 50 იყო უცხოელი ტურისტი. მე ვიცი რომ პანდემიის პირობებშიც თქვენ არ იყავით ღია დამთვალიერებლებისთვის, თუმცა შიდა სამუშაოები მაინც აქტიურად მიმდინარეობდა, გულისხმობ თუნდაც ნუმიზმატიკის დარბაზს, ამის შესახებაც რომ გითხრათ? დიახ, ნუმიზმატიკის დარბაზის გარდა მუზეუმში 2020 წელს განხორციელდა კიდევ ერთი ძალზედ მნიშვნელოვანი პროექტი, ეს გახლავთ ადგილობრივი მუნიციპალიტეტის დაფინანსებით, მოხდა მუზეუმის რეკონსტრუქცია
ფაქტობრივად ასე შეგვიძლია რემონტი არ ერქვა ამას. გამოიცვალა სახურავი მთლიანად, მოწესრიგდა ფასადი, თქვენ ეს ნახეთ, ეზოს სივრცე, მუზეუმში დამონტაჟდა ცენტრალური გათბობის სისტემა, შესაბამისად შიდა სამუშაო იყო საკმაოდ ბევრი და ამის გამო მუზეუმი არ დაკეტილა ფაქტობრივად, დაუშვათ მარტის თვეში, როდესაც პანდემიურად ჩავიკეტეთ უცბად, აი რაღაცა მხოლოდ რამდენიმე 2-3 კვირა თუ იყო მუზეუმი დაკეტილი, მას შემდეგ მიმდინარეობდა ასეთი სამუშაოები. გარდა აი ამ სარემონტო სარეკონსტრუქციო სამუშაოებისა მოეწყო ერთი უმნიშვნელოვანესი ექსპოზიცია ნუმიზმატიკური დარბაზი და ჩვენ გვექნება საშუალება ეს ვიხილოთ და ასევე განახლდა ეთნოგრაფიის დარბაზი. გარდა ამისა, მუზეუმში მიმდინარეობს, ხორციელდება პროექტი ჩვენი მუზეუმის ლურჯი ფარის საქართველოს ეროვნული კომიტეტისა და საერთაშორისო საქველმოქმედო ორგანიზაცია ალიფის ერთობლივი პროექტი გახლავთ. ალიფი გახლავთ საერთაშორისო საქველმოქმედო ორგანიზაცია, რომელიც კონფლიქტურ რეგიონებში კულტურული მემკვიდრეობის დაცვაზე ზრუნავს და შეიქმნა სირიის კონფლიქტის პერიოდში. სულ ახლად შექმნილი გაერთიანებული ორგანიზაცია გახლავთ და 2019 წლის ბოლოს ჩვენ აი ამ ლურჯი ფარის ეროვნულ კომიტეტთან ერთად მოვიპოვეთ აი ამ ორგანიზაციის გრანტი და შიდა სამუშაოები, ანუ ეს ხდება თითოეული ექსპონატის ხელახლა შესწავლა და ათვალიერება მუდმივად მიმდინარეობდა პანდემიის პერიოდშიც. თქვენ საზაფხულო სკოლებზეც საუბრობდით, უშუალოდ რო გითხრათ ამ პროგრამის მუშაობის სპეციფიკა, რას გულისხმობს იგი, ამდენ ახალგაზრდაზეა გათვლილი და ვის შეუძლია მასში ჩართულობის საშუალება? დიახ, საზაფხულო სკოლის ფორმატი ჩვენ 2015 წლიდან მოყოლებული, თითქმის ყოველ ზაფხულს მართავთ, ვაწყობთ ჩვენთან საზაფხულო სკოლას. თავდაპირველად იმდენად დიდი გახდათ ინტერესი, რომ ორ ეტაპადაც კი ორ ზაფხულს ორ ეტაპად განვახორციელეთ ეს საზაფხულო სკოლა, თუმცა გასულ წელს პანდემიამ შეგვიშალა ხელი და რას ითვალისწინებს? მუზეუმი აცხადებს სოციალურ ქსელში, დავდეთ ინფორმაცია, რომ ვაწყობთ საზაფხულო სკოლას და რეგისტრაცია ხდება ამ საზაფხულო სკოლაზე სოციალური ქსელით, იდება პროგრამაც საზაფხულო სკოლის. მოგეხსენებათ ძირითადი თემა ჩვენი საზაფხულო სკოლის კულტურული მემკვიდრეობა გახლავთ, ეს გახლავთ მატერიალური და არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობა და მოსწავლე ახალგაზრდებში აი ამ კულტურულ მემკვიდრეობაზე ცნობიერების ამაღლებაზე არის გათვლილი სხვადასხვა აქტივობები. ეს გახლავთ თეორიული საუბრები მათთან და ასევე პრაქტიკული სამუშაოები, დავალებები, კონკურსები, მათ აქვთ საშუალება ჩაერთონ მუზეუმის საქმიანობაში გარკვეულ დონეზე, როგორც ეს შეიძლება მოსწავლეებისთვის. რა თქმა უნდა, გათვლილია უფროსი კლასის მოსწავლეებისთვის, ძირითადად მერვე, მე-12 კლასის მოსწავლეებს. მე მოგახსენეთ, რომ წინა წლებში ორ ეტაპად მსურველი ბევრი იყო და დაუშვათ შეგვეძლო ბევრი მიგვეხო, ხო, ბევრი მოსწავლე, მაგრამ აი რეგულაციების გათვალისწინებით წელს სულ 10-მდე მოსწავლე არის, რომლებიც ყოველდღიურად აქტიურად დაიარებიან და სხვა აქტივობებს ახორციელებენ. ეთნოგრაფიული მუზეუმი, თქვენ კარგად შენიშნეთ, ძალიან ბევრ ისეთ ექსპონატს იცავს და ინახავს თავის თავში, რომელთაც ჯერ ფაქტობრივად არ უთქვამთ სიტყვა. ამ მუზეუმში დაუნჯებული არის 85 წლის განმავლობაში ჩვენი წინამორბედი და ძალზე ღვაწლმოსილი თაობის მიერ ექსპედიციების შედეგად მოპოვებული უნიკალური არტეფაქტები. ეს ექსპედიციები გახლავთ როგორც არქეოლოგიური, ასევე ეთნოგრაფიული, ფოლკლორული, სხვადასხვა მიმართულებით. უნდა აღინიშნოს, რომ მუზეუმის ექსპედიცია ყოველთვის გახლავთ მულტიდისციპლინარული და მხოლოდ ერთი მიმართულებით ეს მუზეუმი არ მუშაობდა. მაგრამ აი ჩვენ ექსპოზიციაზე შეგვიძლია ვნახოთ უნიკალური არქეოლოგიური აღმოჩენები შიდა ქართლის ტერიტორიაზე, კერძოდ გუდაბერტყას ნამოსახლარზე, ეს გახლავთ რიტუალური კერა, შუბლის გვირგვინი, დიადემა, რომელიც იშვიათი მოვლენა გახლავთ და მე-4-3 ათასწლეულის მიჯნაზე არის დამზადებული და
ამ პერიოდში მთელს მსოფლიოში სულ 5 დიადემა ვიცით, 3 მათგანი საქართველოს ტერიტორიაზე გახლავთ აღმოჩენილი და 2 დღევანდელი თურქეთის ტერიტორიაზე და ეს მტკვარ-არაქსული კულტურის ნიმუშია. ჩვენს მუზეუმში დაცულია კედლის მხატვრობის პირველი ნიმუშები. ფაქტობრივად სამხრეთ კავკასიაში კედლის მხატვრობის პირველი ნიმუშები, რომლებიც ასევე გუდაბერტყას ნამოსახლარზეა გახლავთ აღმოჩენილი. ისევ არქეოლოგიაში თუ ვისაუბრებთ, პირველი მოხატული ჭიუჭრლის ფრაგმენტები გვაქვს ჩვენ დაცული. განსხვავებული სასმისების, საბრძოლო იარაღების უნიკალური კოლექცია ჩვენ არქეოლოგიურ პერიოდზე ვსაუბრობთ. რაც შეეხება მუზეუმს გააჩნია უნიკალური ხელნაწერთა განყოფილება, რომელიც შიდა ქართლის და ჩვენი ქალაქის ისტორიის ისეთ უძველეს ფურცლებს და თემებს და საკითხებს ეხება, რომლებიც ჯერ კიდევ ბოლომდე არ გახლავთ ამოწურული. ეს არის სიგელი, გუჯარი, ხელნაწერი წიგნები თუ სხვადასხვა საარქივო მასალა. უნიკალური ნუმიზმატიკური კოლექცია, რომელიც ჩვენს ექსპოზიციაზე გამოიფინა და მისი მხოლოდ მცირე ნაწილი გახლავთ გამოფენილი და ეთნოგრაფიული მასალა, ქსოვილი, ეს არის ჭურჭელი, ის ყველაფერი ის, რასაც ჩვენი წინაპრები ყოველდღიურ ყოფაში იყენებდნენ. ანუ რაც შეეხება პანდემიის შედეგებზე საუბრობთ თქვენ და ანუ რა სჭირდება მუზეუმს იმისათვის, რომ გაივსოს მისი კეთილები და მთვალიერებლებით და დაუბრუნდეს იმ მდგომარეობას, რაც იყო პანდემიამდელ პერიოდში. იცით რა, მე ერთი რამ გამომრჩა, როდესაც თქვენ იკითხეთ, რომ აი პანდემიის პერიოდში არ გაჩერებულ ხართო, ჩვენ რაღაცა ისე მომზადებული აღმოჩნდით მაინც პანდემიისთვის და როგორ რა კუთხით, სულ პანდემიამდე 1 წლით ადრე ჩვენ თვითონ ჩვენი ძალებით კულტურის და ტურიზმის განვითარების ხელშეწყობის სააგენტოს თანამშრომლის ოთო გრიტიშვილის დახმარებით შევქმნით ვირტუალური ტური მუზეუმში. და სხვადასხვა ციფრული აქტივობები შევქმნით იქ ანიმაციური ინსტრუქტორი, ანუ გქონდა ის ციფრული მასალა, რითიც შეგვეძლო მაგალითად თუ მუზეუმში დამთვალიერებელი ვერ მოდიოდა პანდემიის პერიოდში, ჩვენ მივსულიყავით მათთან სოციალური ქსელის მეშვეობით. ეხლა ის, რაც თქვენ ბრძანეთ, ეს საერთო პრობლემა გახლავთ, ეს არ არის მხოლოდ ჩვენი მუზეუმის პრობლემა, იმიტომ რომ ჩვენ თამამად შეგვიძლია აღვნიშნოთ, რომ პანდემიამდე პერიოდში საკმაოდ გაზრდილი იყო უცხოელ ვიზიტორთა რაოდენობა ჩვენს მუზეუმში. და დარწმუნებული ვარ, უფრო მეტი იქნებოდა, რომ არა ეს პანდემია. რა ჭირდება დღეს და წინა პერიოდებშიც ყოველთვის ნებისმიერ ფაქტს, მოვლენას, ნებისმიერ ნივთს განსაკუთრებული პოპულარიზაცია ჭირდება და პიარი. ჩვენ ამისთვის ვიღწვით, ჩვენ ამაზე ვმუშაობთ, ჩვენ გვაქვს ჩვენი გვერდი, რომელსაც სულ ვამუშავებთ, ვაქვეყნებთ ყველა აქტივობას, მხარს ვუბავთ ყველა სამუზეუმო თემას თუ ზოგადად სახელმწიფოებრივ თუ კულტურულ თემატიკას, თუმცა მე მაინც ვფიქრობ, რომ იმისათვის, რომ გორის ისტორიულ-ეთნოგრაფიული მუზეუმი პოპულარული გახდეს და გაივსოს ვიზიტორებით, რაც თქვენ ბრძანეთ, მთლიანად გორის საზოგადოებრიობის დიდი თანადგომა და ძალისხმევა ჭირდება. ეს არ მოიცავს რაღაცა ფიზიკურს, ეს არ მოიცავს ფინანსურს, არა, უბრალოდ თითოეული გორელისთვის ეს მუზეუმი უნდა გახდეს ძალზე მნიშვნელოვანი. ჩვენი მუზეუმი მუდმივად ღია არის მათთვის და ნებისმიერი სეგმენტისთვის მუზეუმი ყველასია. შესაბამისად, მათ შეუძლიათ მოვიდნენ ჩვენთან, ჩვენ მივიდეთ მათთან და ზოგადად ვითანამშრომლოთ და მუზეუმი პოპულარული გავხადოთ საზოგადოებრიობისათვის. მრავალი თანამედროვე ტექნოლოგია არსებობს და თუნდაც ინტერნეტ სივრცეში მრავალი რამის ნახვა შეუძლია საზოგადოებას ისე თუ არის დაინტერესება მუზეუმებით, თუნდაც ახალგაზრდების მხრიდან ისევე როგორც გასულ წლებში იყო მაგალითად. კი, იცით რა არის ის რომ დავუშვათ ჩვენ შეგვიძლია ლუვრის ვირტუალური ტურით დავათვალიეროთ ლუვრი, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არ გვაქვს სურვილი იქ წავიდეთ და ვნახოთ ხო შედევრები. ასევე გახლავთ ჩვენთანაც. მიუხედავად იმისა, რომ შეგვიძლია წვდომა უკვე მსოფლიოს ნებისმიერ წერტილთან ხო, ელექტრონულად თუ ციფრულად ხო,
არა, ეს არ ცვლის პირიქით, გარკვეულწილად პროვოცირებას ახდენს, უფრო მეტ დაინტერესებას, გარკვეულწილად ჩვენ ვცდილობთ, რომ სარეკლამო თუ სხვადასხვა მასალა ისე შევქმნათ, რომ მასში ინტრიგა ჩაიდოს, ისეთი, რა თქმა უნდა, კარგი გაგებითი ინტრიგა, რომ უფრო მეტი ინტერესი გაჩნდეს დამთვალიერებელში და მოვიდეს. ის რომ დაუშვათ ჩვენ ლექცია ჩვენი მუზეუმის გავიდა, დაუშვათ გვაქვს ჩვენს გვერდზე ახალი ექსპოზიციის, ის რომ რამდენიმე სიუჟეტი გავიდა სხვადასხვა ცენტრალური არხები ჩვენს მუზეუმში, ეს არ უკარგავს აქ დაცულ ექსპონატებს მნიშვნელობას და პირიქით უფრო მოდიან მეტის სანახავად. პანდემიის პერიოდში რასაკვირველია დამთვალიერებლის რაოდენობა, ადგილობრივი თუ უცხოელი არ აქვს მნიშვნელობა, რაოდენობა მომატებული ნამდვილად არ არის და ეს ბუნებრივიცაა. თუმცა დამთვალიერებელი მუზეუმს ჰყავს. სასურველია, რომ შემდგომ პერიოდისთვის გათვალისწინებული იქნას ჩვენი მუზეუმის ის უნიკალური მასალა, რაც წარმოდგენილია დღეისათვის უკვე, როგორც არქეოლოგიურ, ასე ეთნოგრაფიულ და ასევე განსაკუთრებით ნუმიზმატიკურ დარბაზებში, გათვალისწინებული იქნას მათი ღირსება, მათი მსოფლიო მნიშვნელობა და ეს ობიექტი, როგორც ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ობიექტი, ჩასვამ ტურისტულ მარშრუტში. აქამდე ტურისტულ მარშრუტში გორის ისტორიულ-ეთნოგრაფიული მუზეუმი არ ყოფილა, რაც ძალიან გულდასაწყვეტია. კარგი იქნება, კარგი კი არა, აუცილებელიც არის და მივესალმებით, თუ ეს საკითხი მოგვარდება აი შემდგომ უახლოეს პერიოდში, თუნდაც ამ სეზონისათვის. ამიტომ ზემექსტუმრობა ხოლმე ყველაზე შიგაცირისად. ძალიან რაშია საქმე იცით, მე არ ვიცი როგორ გაიგებთ ამ ჩემს ნათქვამს, მაგრამ რაოდენობრივად მრავალრიცხოვანი დამთვალიერებელი არ ყავს ჩვენს მუზეუმს, მაგრამ ყავს ძალიან მნიშვნელოვანი, წონადი დამთვალიერებელი, მეცნიერი, მკვლევარი, მწერლები, ხელოვნების მოღვაწენი, რომლებიც განსაკუთრებულად არიან დაინტერესებული იმ შედევრებით, რაც ჩვენს გამოფენაზეა წარმოდგენილი. აი, აქედან გამომდინარე, ჩვენც ძალიან ამაყი ვართ ამით, რომ აი რიგითი პიროვნებები, რიგითი მოქალაქეები ჯერჯერობით არ მოდიან, თუმცა სასურველია, ყველა გორელი მოვიდეს პირველ რიგში. სულასაკოვანი თუ მცირე ასაკის ბავშვი არ აქვს მნიშვნელობა, პატარაობიდანვე უნდა შეიგრძნონ ბავშვებმა მუზეუმის არსი და რა თქმა უნდა ასევე ქალაქის ფარგლებს გარეთ მაცხოვრებლებიც, უცხოელი ტურისტი იქნება თუ საქართველოს მასშტაბით, ყველა უნდა მოვიდეს ჩვენს მუზეუმში წესით და რიგით და უკმაყოფილ აქედან არავინ არ წავა. აქ მიიღებს იმდენ სულიერ საზრდოს და იმდენ ინფორმაციას, რაც მათ მთელი ცხოვრების მანძილზე გამოადგებათ. ჩატარდა რა ის სამუშაო მოეწყო ნუმიზმატიკის დარბაზის დათვალიერეთ? რას აპირებს ახლა მუზეუმი, როგორ განახორციელებს მუშაობას, მოგეკმები რა არის თქვენ? მუზეუმი რასაკვირველია არასოდეს არ ჩერდება. არც ავადმყოფობის, არც პანდემიის დროს არანაირად ხდება უბრალოდ იმ გაჭირებულ პერიოდში, როცა გარეთ გამოსვლაც კი ირიდებოდა ხალხს. აქ მორიგეობა იყო ჩვენთან, დანიშნულ ბევრი არ ყოფილიყავით, მაგრამ გარკვეული ჯგუფი იყო და თავის საქმეს აკეთებდა. სწორედ იმ პანდემიის პერიოდში განხორციელდა სამი მნიშვნელოვანი პროექტი, ძალზე მნიშვნელოვანი, რომლის საფუძველზეც, რომლის ფარგლებშიც აი ეს მშვენიერი ნუმიზმატიკური გამოფენა მოეწყო და არა მხოლოდ ეს იქნება მემკვიდრეობის სააგენტოში, იქნება ბაზა ჩვენი მასალისა, ჩვენი ექსპონატებისა და ძალიან მნიშვნელოვანი საქმეები კეთდება. არბოს მუზეუმი გაკეთდა იგივე პროექტის ფარგლებში, რომელიც სულ მალე, აი ამ უახლოეს დღეებში გაიხსნება, დასრულებულია ფაქტობრივად იქ სამუშაოები. ჩვენს ტერიტორიაზე შეამჩნევდით, როდესაც შემოვცანდით ეზოში, არის აშენებული ერთსართულიანი კომპლექსი. ეს გახლავთ ახალი აშენებული, ეს გახლავთ ძველი გურისთვის დამახასიათებელი სახელოსნოებისთვის, რომელიც
ევროსაბჭოს პროექტის მიხედვით აშენდა მათი დაფინანსებით და რამდენჯერმე გამოცხადა აუქციონი, მაგრამ არ გახსენდა. ჩვენ დაინტერესებულნი ვართ, რომ უახლოეს პერიოდში გაიხსნას ეს სახელოსნოები, ამუშავდეს და აქ დამთვალიერებელს ექნება საშუალება გაეცნოს, როგორ ცხვება ქართული პური, როგორ იქსოვება ქართული ფარდაგი, ხალიჩა, ტანსაცმელი როგორ იკერება, როგორ კერავენ ქართულ სამოს, მაგალითად, თუნდაც იქ ნუგბარის განყოფილება, როგორი ხარშება თათარა, ჩურჩელა მზადდება და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი რომ ამუშავდეს, იქნება ძალზე საინტერესო და დადებითად იმუშავებს ჩვენთვის, რომ მოიზიდავს უფრო მეტ დამთვალიერებელს და ტურისტს. და აღსანიშნავია, რომ ჩართულობა ამ შრომით პროცესში ჩართულობის უფლება ექნება თვითონ დამთვალიერებლებს, ტურისტებს, რომ მიიღონ მონაწილეობა და ამით უფრო შეიგრძნონ ჩვენი ხალხური კულტურაში, ხალხური წესები როგორი იყო, იგივე ღვინის წარმოებისა, ტურისტობისა და სხვა და სხვა. ეკრანებიც გაკეთდება ეგ, მთელი შრომითი პროცესები იქნება ასახული ამ ეკრანზე და ნახოთ რა გამოვა, ვერ გეტყვით, ახლა უპირველესად მინდა გითხრათ, რომ მუზეუმი გახლავთ კულტურულ საგანმანათლებლო და სამეცნიერო კვლევითი დაწესებულება. ანუ მასალა ჩვენს მუზეუმში რაც დაცული, ეს არის 120,000 ექსპონატი. ეს ექსპონატები შემოსულია სხვადასხვა გზებით. არის ექსპედიციების დროს მონაპოვარი მასალა, არის ოჯახებში მარია გორის მუნიციპალიტეტის კულტურისა და ტურიზმის განვითარების ხელშეწყობის სააგენტოს ტურიზმის განყოფილების უფროსი რობერტი მაღლაკელიძე და სწორედ მასთან ერთად დავისაუბრეთ მუნიციპალიტეტში ტურიზმის სფეროში მიმდინარე სიახლეების ირგვლივ. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. უშუალოდ გორის მუნიციპალიტეტში ტურისტულ ობიექტებში ვითარებაზე გვინდა რომ გვესაუბროთ, ასევე როგორია ტურისტების რაოდენობა. თქვენს ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნდა კიდეც სტატისტიკა. ამის შესახებ რომ გვიამბობთ, როგორი არის მუნიციპალიტეტში ტურისტული სეზონის გახსნის შემდეგ ვიზიტორების აქტივობა და ვინ გსტუმრობენ ყველაზე ხშირად. მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები ტელეკომპანია თრიალეთის მაყურებელს და გისურვებთ პირველ რიგში ჯანმრთელობას უსურვებ ყველას და COVID პანდემიის დამარცხებას. რაც შეეხება ტურისტებს შედარებით, რა თქმა უნდა, საკმაოდ მოიმატა ტურისტების რიცხვმა წინა თვეებთან თუ შევადარებთ და დღეს მდგომარეობით გორის მუნიციპალიტეტში შემოსული არის 26,970 ვიზიტორი, მათ შორის 18,590 უცხოელი არის, რომელიც ნამდვილად შემოვიდა გადმოკვეთა საზღვარს და შემოვიდნენ. მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ დატვირთულია ტურისტებით უფლისციხის მუზეუმ-ნაკრძალი, ისტორიული მუზეუმ-ნაკრძალი და სტალინის სახელმწიფო მუზეუმი. გარდა ამისა, ტურისტები მოგზაურობენ ატენის ხეობაში, ათვალიერებენ ისტორიულ ძეგლებს, ასევე ტურისტები ათვალიერებენ ეთნოგრაფიულ მუზეუმს, საბრძოლო დიდების მუზეუმს, გორის ღირსშესანიშნაობებს, ადიან ჩანჩქერზეც, ტაფაყანდის ჩანჩქერზეც და მინდა გითხრათ, რომ ნელ-ნელა უკვე ფეხი აიდგა ტურიზმმა, ასე ვთქვათ, გორის მუნიციპალიტეტში და საკმაოდ დაიძრა ტურისტების ნაკადი. რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი ახალი ტურისტული მარშრუტების განსაზღვრაც მოხდა, რა არის ის ლოკაციები, ის ახალი ლოკაციები, სადაც ტურიზმის განვითარების პოტენციალი მაღალია და შესაბამისად ამის მიხედვით მუშაობაც მიმდინარეობს, რომ უკვე ტურისტულ მარშრუტებად იქცეს ეს სივრცე. რა თქმა უნდა, მე ყოველთვის ბევრჯერ ვთქვამს თქვენი ეთერის საშუალებით,
მოსახლეობისთვის, რომ ჩვენ მარტო ატენის ხეობაზე არ ვართ, რომ იტყვიან მიმაგრებულები, ჩვენ გვინდა რომ მთლიანად მოვიცვათ გორის მუნიციპალიტეტი, მისი სოფლები, რაც შეიძლება მეტი ტურისტი შევიდნენ სოფლებში, იმიტომ რომ როცა ტურისტი მიდის ღირსშესანიშნავი ადგილები ძალიან ბევრი გვაქვს გორის მუნიციპალიტეტში და მის სოფლებში და გვინდა რომ შევიდნენ იქაც ტურისტები და განვითარდეს საოჯახო ტურიზმი, სოფლის ტურიზმი და მინდა გითხრათ რომ აი რადგან სოფლის ტურიზმი ვახსენე, ვიცი რომ თქვენს გაინტერესებთ ეს თემა, მინდა გითხრათ რომ აი ხვალ და ზეგ სასტუმრო ლაგში გორის მუნიციპალიტეტის კულტურისა და ტურიზმის განვითარების ხელშეწყობის სააგენტოს და მას გვერდით უდგას შიდა ქართლის სამხარო ადმინისტრაცია, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია, საქართველოს ეკოტურიზმის ასოციაცია, ესენი ერთობლივად გორის მერია მუნიციპალიტეტის ერთობლივად ვატარებთ ტრენინგს საოჯახო სოფლის საოჯახო სასტუმროებისთვის და ღვინის მარნებისთვის და აქ ძირითადად იქნება განხილული ყველაფერი აბსოლუტურად რაც კი სოფლის ტურიზმს შეეხება დაგეგმვიდან მის განხორციელებამდე ძალიან საინტერესო ორდღიანი ტურიზმი ორდღიანი ტრენინგი იქნება და მე იმედი მაქვს რომ ეს დიდად შეუწყობს ხელს სოფლის ტურიზმის განვითარებას ჩვენს რეგიონში. გარდა ამისა ვამბობდი რომ თქვენ თქვით რომ ახალი მარშრუტებზე მუშაობა ახალ მარშრუტებზე ჩვენ უკვე დავიწყეთ მუშაობა და მეჯვრისხევის თემი ავიღეთ უკვე და მეჯვრისხევის თემში უკვე რამოდენიმეჯერ იყო ჩვენი ექსპედიცია. მე 5 ექსპედიცია შევქმენი სხვათა შორის ჩემი თანამშრომლების შემადგენლობით, რომლებსაც დავალებები მიეცათ, კითხვარები მიეცათ, ისინი დადიან და სწავლობენ ტურისტულ ბრენდებს, ასე ვთქვათ. ტურისტული ბრენდია ყველა ის ტურისტული ლოკაცია, ის ყველა ტურისტული დაწესებულება, განსაკუთრებით ისტორიული ძეგლები და მუზეუმები, რომლებიც არსებობს ჩვენ სოფლებში და გარდა იმისა, რომ გორში მოდიან ტურისტები, გვინდა რომ სოფლებში წავიდნენ და ასე ამჯერად მეჯვრისხევი გვაქვს აღებული, მეჯვრისხევის თემი, უკვე ის შევისწავლეთ გარკვეული ტურისტული ლოკაციები, გარკვეული მარშრუტები, იქ არის ღვინის მარნები, არიან საოჯახო სასტუმროების მსურველები და ჩვენ უმოკლეს ხანში შეხვედრა გვექნება მთლიანად მოსახლეობასთან ამ საკითხებზე და ერთად გადავწყვეტთ რა ფორმით უმასპინძლოთ მეჯვრისხევში ტურისტებს. ჩვენი მხრიდან ამას გავაპიარებთ, გავაგებინებთ მსოფლიოს ნებისმიერ კუთხეში, რომ შეგიძლიათ მეჯვრისხევშიც მიბრძანდეთ და იქ კარგი ღვინოს დააგემონოთ, ღამე გაათენოთ საოჯახო სასტუმროში და კარგი ისტორიული ძეგლებიც საინტერესო და ალბათ მაყურებელსაც დაებადა კითხვი, რატომ მაინც და მაინც მეჯვრისხევი ამის წინაპირობა? არა, მეჯვრისხევით დავიწყეთ, უბრალოდ თორე ჩვენ ყველა სოფელი შესწავლილი გვაქვს რამოდენიმე წლის წინ. ყველა სოფელში ვიყავით, თითქმის შევისწავლეთ ყველა სოფელი, მაგრამ ვიწყებთ ახლა მეჯვრისხევის თემიდან. რამდენადაც ახლა მეჯვრისხევში ილკო სუხიშვილის სამშობლო არის, მეჯვრისხევი მიშა მცურავიშვილი დღეს ისევ ცოცხალი ლეგენდა ცხოვრობს. მეჯვრისხევში ძალიან ბევრი ისტორიული ადგილები აქვს, ძალიან კარგი ჩანჩქერი არის, ისტორიული ძეგლები ბევრი და ყველაზე მთავარი რაც იყო მეჯვრისხევში იყო ბაზრობა. ესე იგი და ჩვენ გვინდა რომ ეს ბაზრობა აღვადგინოთ, ეს ბაზრობა არა მარტო მეჯვრისხევის, არამედ სრულიად საქართველოსი იყოს. იქ სხვათა შორის მოდიოდნენ ოსეთიდანაც გადმოდიოდნენ და ამ ბაზრობაში იღებდნენ მონაწილეობას. გვინდა აღვადგინოთ ეს ბაზრობა, მე არ ვიცი ახლა ეს როგორ მოხერხდება იმათი გადმოსვლა, მაგრამ ეს ჩვენთვის, ტურისტებისთვის და საქართველოს მაცხოვრებლებისთვის იმედი მაქვს რომ აღსდგება ბაზრობის გარდა იქ ბევრი კარგი ტრადიციული დღესასწაულები აქვთ და ისინიც აღვადგინოთ. დავიწყოთ რომელიღაც სოფლიდან ხო უნდა დავიწყოთ და დავიწყოთ მეჯვრისხევიდან და გადავიდეთ მერე სხვა სოფლებზე გადავალ. აქვე საინტერესოა ისიც, ანუ თუ რის მიხედვით ხდება ამა თუ იმ ტურისტული ობიექტის ტურისტულ მარშრუტებში შეტანა. მაყურებელმა უკვე ნახა ინტერვიუ ეთნოგრაფიულ მუზეუმში, სადაც ამბობდნენ, რომ ანუ ასე ვთქვათ, უკმაყოფილო იყვნენ იმით, თუ რატომ არ ხდება აღნიშნული მუზეუმის ტურისტულ მარშრუტებში შეტანა. თქვენ რა პასუხი
პასუხი შეგიძლიათ რომ ამ კითხვაზე აი გავცეთ? ამ კითხვაზე უკეთესად მუზეუმის დირექტორი გეტყვით პასუხს, მაგრამ მე ერთი სულ ვამბობდი და ვიტყვი ახლა. და ახლა მინდა გითხრათო, დღეს ჩვენი ეთნოგრაფიული მუზეუმი გამორჩეული უკვე საქართველოში ერთ-ერთი საუკეთესოა და ტურისტებიც უკვე დაინტერესდებიან, იმიტომ რომ ახლა ამას უნდა პოპულარიზაცია გაუწიოთ და ვიწყებთ ამას, რა თქმა უნდა. გავაციფრულეთ კიდევაც და ვიწყებთ კიდე პოპულარიზაციას, ვეხმარებით მუზეუმს გვერდში უდგევართ. რა არის ეთნოგრაფიული მუზეუმი თითქმის ყველა ქალაქსა და ყველა რაიონშია. ჩვენი ეთნოგრაფიული ცხოვრება, ქართველთა ცხოვრება ერთიანი მთლიანი ძველი ქართული ტრადიციებია. ანალოგიურად ყველა სოფელსა და ყველა ქალაქში გვაქვს ეთნოგრაფიული მუზეუმი. განსაკუთრებით უნდა გამოირჩეოდეს დაუშვათ მით უმეტეს გორში, როცა ეხლა სტალინის მუზეუმი, სტალინის თემა ცოტა სხვა თემა არის და იქიდანვე მოდიან დაგეგმილი ტურისტები. უფლისციხე სხვა თემაა, ეს უდიდესი ისტორიული ძველი ციხე ქალაქია და რაც შეეხება ეთნოგრაფიულ მუზეუმს, აქ სერგი მაკალათია მათ განსვენებულმა დიდი როლი ითამაშა და ძალიან ბევრი ექსპონატები შეაგროვა. ახლა ქალბატონი თინა და ბრწყინვალედ მუშაობს და მუზეუმი მისი ხელმძღვანელობით ძალიან დიდ წარმატებებს აღწევს, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ აი განსაკუთრებული გვჭირდებოდა რაღაც განსხვავებული, რაც თბილისის ეთნოგრაფიულ მუზეუმში არ არის ამ წუთში. ასეთი თორე ტურისტულ კომპანიებს ეს მინდა ყველა მიცოდეს, მოყავთ ორგანიზებულად ტურისტები და იმათ მარშრუტი აქვს გაწერილი. სტალინის მუზეუმი, უფლისციხე. აჩვენებენ ამას ავტობუსები ჩამოყოლთ, მაგრამ ტურისტი, რომელიც თავისით შემოდის გორში და თვითონ აინტერესებს, აი ასეთ ტურისტები შედიან ეთნოგრაფიულში, ჩვენ საინფორმაციო ცენტრის მეშვეობით, ეუბნებიან რომ აი მიბრძანდით ეთნოგრაფიულში, მიბრძანდით გორის ციხეზე, მიბრძანდით ერეკლეს აბანოში და ასე შემდეგ, გორი ჯვარზე და ასე შემდეგ, მაგრამ რაც შეეხება აი დიდი ტურისტული კომპანიებისთვის, მათთან გვჭირდება რომ ვაჩვენოთ ეს თუ რა გვაქვს, რა განძი გვაქვს ამ მუზეუმში, რომ მათ პირდაპირ ჩასვან გეგმაში და რაღაც დაუშვათ 20 წუთით შეიყვანონ ტურისტები იქ როგორც შეყავთ სტალინის მუზეუმში. აი ეს არის საჭირო, ეს არის განსხვავება. ეს უკვე გვაქვს ეთნოგრაფიულ მუზეუმში ჩვენ, ამაზე მუშაობა დაწყებულია და ალბათ შემოდგომის დასაწყისში, ალბათ ზაფხული აგვისტოს ბოლოს ჩვენ ვცდილობთ რომ დიდი ინფოტური გავაკეთოთ, სადაც ეს დიდი ტურისტული შემომყვანი ტურისტული კომპანიები იქნებიან, მოვიწიოთ, ვაჩვენოთ ეთნოგრაფიული მუზეუმი და ვაჩვენოთ კიდე ის ახალი ლოკაციები, რომელიც ჩვენ გვინდა რომ გაპიარდეს და იქაც შევიდნენ ტურისტები მათი მეშვეობით, თორე რაც შეეხება ჩვეულებრივ კიდევ იმერებს შემოსულ ტურისტს, მას ჩვენი საინფორმაციო ცენტრი ყველაფერს ეუბნება და ასწავლის გზას უკვლევს. აი ეს განსხვავება იყო მაშინ, რომ რატო არ შედიოდნენ ის ტურისტები ეთნოგრაფიულ მუზეუმში, მათ დრო აქვთ გაწერილი. 1 საათი სტალინის მუზეუმი. საათნახევარი უფლისციხე. მერე მიდიან დაუშვათ იმაში პრომეთეს მღვიმეში, მიდიან ქუთაისში და ასე შემდეგ. ასეთი მარშრუტები, იმათ სხვა მუშაობის ფორმა აქვს და გაწერილი მარშრუტები. ამიტომ ჩვენ რომ მოვხვდეთ იმათ გაწერილ მარშრუტებში, საჭიროა მათთვის ინფოტური და მათთვის ინფორმაციის მიწოდება. თქვენ ახსენეთ რომ ერთ-ერთი მუზეუმი, რომელიც გაციფრულებულია, ეს არის ეთნოგრაფიული მუზეუმი, გარდა ამისა გაციფრულებული სტალინის მუზეუმიც არის ეთნოგრაფიული და უფლისციხე. რა სამუშაოები მიმდინარეობს ამასთან დაკავშირებით? გარდა ამისა, ეს უკვე მუზეუმი, ეხლა ფილმს იღებენ, მე ვიცი ეთნოგრაფიულ მუზეუმში იმ დღეს სოციალურ ქსელში წავიკითხე და ძალიან გამეხარდა. ფილმს იღებენ ეთნოგრაფიულ მუზეუმზე, ესეც ერთგვარად დადებითად იმოქმედებს, ერთადერთი გზა. ეს არის როგორმე ჩვენი მუზეუმები მოვახვედროთ დიდი ტურისტული კომპანიების გრაფიკში. დამთავრდა. დიახ. ავტობუსით 20 კაციანი, 30 კაციანი ჯგუფი პირდაპირ შევა. უნდა არ უნდა ისინი შევლენ. აი ეს არის მთავარი ამოცანა ახლა ჩვენთვის და ამაზე ვმუშაობთ. მუზეუმის დირექციასთან ერთად.
პანდემიის ანუ საკმაოდ ხანგრძლივი პერიოდის შეზღუდვების და საკარანტინო რეჟიმის შემდეგ, ასე ვთქვათ, ისევ გაიხსნა ქვეყანა, მოხსნა შეზღუდვები, რასაც აქამდე ანონსებდით, რომ ამ რეგულაციებს შეიძლება ხელი შეეშალა ტურისტებისათვის. ახლა რა მდგომარეობა ქვეყანაში და ზოგადად გორის მუნიციპალიტეტში ტურისტების შემოსვლის კუთხით, რამდენად მათთვის კომფორტული გარემო ხდებათ იმისათვის, რომ ხილონის რამოლოდინებითაც ჩამოვიდნენ გამართლონ ეს მოლოდინი. მე თქვენთან თქვენი ტელევიზიით ბევრჯერ მქონდა ინტერვიუები ამ საკითხზე და განსაკუთრებით რეგულაციების დაცვაზე. მე მინდა გითხრათ, რომ მაშინაც ვამბობდი და ეხლაც ვიმეორ ჯერ როდის დავიწყეთ, რომ როგორც კი რეგულაცია ახალი შემოდის, მაშინვე ჩვენ ვუგზავნით მუზეუმებს, იმიტომ ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია მიგზავნის მე, ჩემ ელფოსტაზე მოდის, მე კიდევ ვუგზავნი მერე ჩვენს მუზეუმებს, ვუგზავნი მარნებს და ასე შემდეგ, ვისაც რომელი რეგულაცია ეხება კვების ობიექტებს და ასე შემდეგ. აბსოლუტურად მინდა გითხრათ, რომ ყველაფერი მიდის რეგულაციების დაცვით. არაფერი არ ხდება რეგულაციების დაცვის გარეშე და როცა ტურისტი თავს გზნობს დაცულად, ის სიამოვნებით მიდის და ათვალიერებს ობიექტს. ჩვენ გვაქვს მე მყავს ჯგუფი შექმნილი, მუშაობს ეს ჯგუფი უფლისციხეშიც და მუშაობს სტალინის მუზეუმის და ამ ცენტრის ტერიტორიაზე, რომლებიც სპეციალურ კითხვარის მიხედვით უსვამენ კითხვებს უცხოელ ტურისტებს თუ მათ რა მოეწონათ გორში ჩვენ მუნიციპალიტეტში გორის ტერიტორიაზე რო შემოვიდნენ რა მოსწონთ რა არ მოსწონთ რა სურვილი აქვთ რა პრეტენზიები ჩვენ დადებითაც ვიწერთ უარყოფითაც უარყოფით მასალებს მე ვაგროვებ და წერთ მერიას რომ გამოსწორდეს გთხოვთ ეს თუ რაიმე პრეტენზიები აქვს იყო ადრე ძაღლებზე იყო პრეტენზია უპატრონო ძაღლებზე ხა იმდენი აღარ არიან უკვე ეს საკითხი თითქმის დარეგულირდა და კიდე ბევრი რაღაცები იყო. აი ასეთ საკითხებს ჩვენ არ ვტოვებთ უყურადღებოდ. გარდა იმისა, რომ ჩვენ ტურისტს უქმნით პირობებს, რომ მოვიდნენ და ათვალიერონ მუზეუმის დირექციები ყველაფერს აკეთებენ, მაღალი დონის გიდები გვყავს, ამას ვამაყობ კიდევაც, რომ ჩვენ მუზეუმებში არის ძალიან პროფესიონალი მაღალი დონის გიდები და მადლობებს წერენ ტურისტები ყოველთვის ამაზე. და მეორე, რაც შეეხება გარდა ამისა, ჩვენ პარალელურად გამოკითხვებს ვატარებთ, ინტერაქტიულ გამოკითხვებს ვატარებთ ტურისტებთან, უცხოელებთან განსაკუთრებით და ამის შემდეგ ჩვენ უკვე შესაბამის ზომებს ვიღებთ. დადებითზე მუზეუმებს ვუხდით მადლობას გვიხარია და იმ ობიექტებს და უარყოფითსაც ვაცნობებთ მათ ჩვენთან არ მალავენ ისინი. შეიძლება იქ მუზეუმში არ უთხრან და კვების ობიექტში არ უთხრან, მაგრამ ჩვენ გვეუბნებიან. რო გვეუბნებიან ჩვენ უკვე მერე მათაც. ეს ერთგვარად უკვე მთლიან სურათს გვაძლევს თუ როგორ ხვდებით ტურისტებს. საერთოდ მომსახურების ჩვენი განყოფილება ტურიზმის განყოფილება განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობს ტურისტების მომსახურების ხარისხის ამაღლებას, დონის ამაღლებას. ეს იქნება კვების ობიექტებში, მუზეუმებში, ღვინის მარნებში თუ თუნდაც ქუჩაში შემხვედრი მოსახლეობის დროს, საინფორმაციო ცენტრში. ამიტომ ამ კუთხით ჩვენ ძალიან ბევრს ვმუშაობთ. ამ ობიექტებთან და კიდევ ეს ჩანს, რომ ტურისტები უკმაყოფილო არასდროს არ არიან, მოდიან პირიქით გვემატება დღე ტურისტი. თუმცა ქვეყნის გახსნის ეს მცირე შიდა სამზარეულო, რომელიც მე მოგახსენეთ თქვენ. ქვეყნის გახსნის მიუხედავად ისევ მოიმატა იფიცრებულთა რაოდენობა, მათ შორის შიდა ქართლში და მედიკოსები მეტნაკლებად ტურისტული სეზონის გახსნასაც უკავშირებენ იფიცრებულთა რაოდენობის მატებას. ამ ხრივ რა კეთდება იმისათვის, და ეხლა ამ ხრივ მე გითხარით, რეგულაციების მკაცრი დაცვა ჩვენთან, ჩვენს ტერიტორია შევლენ მუზეუმის ტერიტორიაზე თუ არა მკაცრად არის დაცული პირბადეები, ეს დეზობარიერი, ხელის დამუშავება და ასე შემდეგ. ნუ რაც შედის ამ მათ რეგულაციების მოთხოვნებში, ისინი ამას იცავენ. სამწუხაროდ მოსახლეობა არ იცავს. ნუ აბრალებენ ტურისტებს. თვითონ მოსახლეობა არ იცავს. შედიან მაღაზიებში უკვე და თავისუფლ პირბადის გარეშე ვნახე ბევრი. აფთიაქებში პირბადის გარეშე ვხედავ ხალხს. დახურულ ობიექტში და რესტორნებში ხო ნუღა იტყვი და კარგი რა.
ამ ხელა кейფები 100-კაციანი 80-კაციანი кейფები არ შეიძლება ჩემო კარგო და ვის ვაბრალებთ ჩვენი ბრალია მეც მოქალაქე ჩვენი ბრალია ეს ტურისტების ბრალი ტურისტს ამოწმებენ 1000-ნაირად მესამე დღეს ტესტს აღებინებენ უკვე ტესტი ხო აქვს აღებული შემოწ კიდე 3 დღის შემდეგ ტესტი უნდა ჩააბაროს ასე რომ ტურისტი უფრო დიდ კონტროლშია ვიდრე დავუშვათ ჩვენი მოქალაქეები და ამიტომ მოდი რა ჩვენ დავიცვათ ყველანაირი ის რეგულაცია და ამით გაუფრთხილდებით ერთმანეს და ამით პატივი ვცეთ ერთმანეს ჩვენ თავს ხო უნდა ვცეთ პატივი მაგრამ ერთმანეს ვცეთ პატივი კიდევ რომ არ გადავდოთ ერთმანეთს ეს არა ქვია ან ვირუსი და მოსპოთ პანდემია ამასთან მედიკოსები უკვე მეოთხე ტალღასაც პროგნოზირებენ აგვისტო-სექტემბრის პერიოდში. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, ტურიზმის სექტორმა მიიღო შესაბამისი გამოცდილება, რომ პანდემიის პირობებშიც იმუშაოს, თუ ეს იქნება კიდევ ახალი გამოწვევა, როგორც იყო წინა სეზონზე, მაგალითად, როდესაც ინფიცირების მაჩვენებელი იყო მაღალი. ეხლა ჩემო კარგო, პანდემიის პერიოდი იყო და შიდა ტურიზმი მაინც მუშაობდა. ბუნებაში გადიოდნენ ოჯახები და ეს შიდა ტურიზმი მოდიოდნენ ქუთაისიდან, ბათუმიდან, ტყიბულიდან, კახეთიდან, გორში ათვალიერებდნენ, გარედან შეიძლება მუზეუმი დაკეტილი იყო, მაგრამ სტალინის ვაგონს ნახავდნენ სახს, მიდიოდნენ მე ატენის ხეობაში და იქ მწვანეზე სადილობდნენ და უბრალოდ ათვალიერებდნენ. ტაძარი ხო დაკეტილი არ არის, ტაძარს სიონის ტაძარს ათვალიერებდნენ, ატენის სიონს და ასე შემდეგ. მაინც მოქმედებდა, მაინც დადიოდა ხალხი. მიუხედავად ამისა, რაც შეეხება ჩვენ განყოფილებას, ჩვენ დისტანციურად მუშაობდით, მაგრამ პრაქტიკულად ვაკეთებდით ბევრ საქმეს, არ ვჩერდებოდით, ჩვენ არ გავჩერებულ ვართ. მთელი წლის განმავლობაში ტურიზმის განყოფილება დატვირთულად მუშაობთ, თუ პანდემიის პერიოდში ვამზადებდით ზუსტად იმ რეგულაციებისთვის ვეხმარებოდით ობიექტებს, რომ რეგულაციები დაეცვათ და როცა გაიხსნებოდნენ, ზოგჯერ ცოტა ვანუგეშებდით ხოლმე, იმიტომ რომ ცოდონი იყვნენ მაინც ამ ტურისტების გარეშე ძნელი არსებობა. ხო, ბევრი ობიექტი რამის დაიხურა, ისეთ სირთულეები შეგნათ, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ ისინი არ მიგვიტოვებიან, მათ გვერდით ვიყავით. მაინც ზოგჯერ სიტყვასაც მნიშვნელობა აქვს და თანადგომასაც, ხო? და ჩვენ მაინც ვაკეთებდით ამას, მაგრამ რაც შეეხება ახლა ამ ტალღას, რომელსაც გვეუბნებიან, ყველამ ის ტალღა თუ მოხდა, ჩვენ თავს უნდა დავაბრალოთ. აქ ნურავისკენ გაიშვერს ხელს. ყველა დამნაშავე ვართ, იმიტომ რომ ყველამ უნდა ერთხელ და სამუდამოდ მოდი რა მასგან რა გავითავისოთ, რომ დავიცვათ რეგულაციები და გავუფრთხილდეთ ერთმანეთს. აი მაინც იქ მომივიდა ისევ კოვიდზე საუბარი. გარდა მუზეუმებისა და სხვა ღირსშესანიშნავი ადგილების, თუნდაც ამ ეპიდემიოლოგიური ვითარების ფონზე, ანუ ყოველთვის გამორჩეული იყო გორის მუნიციპალიტეტი, განსაკუთრებით ზაფხულის სეზონზე, სხვადასხვა სამთო ტურებით, ასევე ლაშქრობებით, ბანაკებით, წელსაც თუ იქნება ასეთი აქტივობები ამ მიმართულებით. კი ბატონო. წელს გორის მუნიციპალიტეტი აკეთებს ახალგაზრდულ ბანაკს, ამ დღეებში უკვე გაიხსნება, დაიწყება ტონთიო ბანაკი იქნება ეს ახალგაზრდული ბანაკი იქნება მერიის ინიციატივით და მინდა გითხრათ რომ იქ ჩვენი მამუკა ნადირაძეა მივლინებული ამ კუთხით რომ როგორც ინსტრუქტორი ტურიზმის რომ ამ ბანაკს დაეხმაროს გვერდით დაუდგეს ისე რომ ჩვენ არ ვდგევართ შორს ახლოს ვართ მათთან რაც შეეხება ცხენტური ეს უკვე კარგახანია მოგზაურობენ, ცხენტური გვაქვს, დაახლოებით 4 წლის წინ გავაკეთეთ ეს მარშრუტები და დღესაც კარგად მოქმედებს. არის სათევზაო ტური, არის პილიგრიმული ტური, კულტურული ტური ხო არის და ასე შემდეგ. ყველა სახეობის ტური და არის აი ახლა ჩვენ გვინდა ბალნეოლოგიური ტური როგორმე ამოვწიოთ, იმიტომ რომ გვაქვს გორიჯვრის უნიკალური აბანოები, გორიჯვრის ძირში
სოფელ გორიჯვართან არის აბანოები, ხო, კურორტი გორიჯვარი, ასე ქვია, არის წყინვალე წყალი, ეს არის სამკურნალო წყალი. ბისის აბანოები, თბილი წყლები, ეს არის უნიკალური სამკურნალო წყლები და ხა მანდ ვეძებთ ინვესტორს, რომ ვინმე ინვესტორი გამოჩნდეს, რომ გააკეთოს. ეხლა იქ პრიმიტიულ დონეზეა შემოღობილი რაღაც ჩადის მოსახლეობა, მაგრამ მაინც ეს არ არის ის, ამიტომ რომ კარგად მოეწყოს ისე როგორც ჯინოფერედეისი და გაკეთდეს, ეს იქნება იდეალური, ვეძებთ ამის ინვესტორს, იქნება ვინმე გამოჩნდეს, რომ ეს ბისის წყლები უნიკალური წყლები, ეს წყალტუბოს წყალს არაფრით არ ჩამოუვარდება ბისის ეს თბილი წყლები. და ასე შემდეგ, რაც შეეხება სამთო ტურიზმს, სამთო ტურიზმიც ჩვენ გვაქვს 10 საფეხმავლო ბილიკი ოფიციალურად ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მიერ დაპროგრამებული, ასე ვთქვათ და რუკა გაკეთებული და 10-ვე მიმართულებით დადიან ტურისტები. ერთ-ერთი მათ შორის დანახვისია. ისე რომ ყველა მიმართულება მუშაობს, არის არაფერი არ შეიძლება. ტურიზმი ისეთი რამ არის, ამას ვერ გააჩერებ მოდიდებული მდინარე რომ წამოვა და თუ კალაპოტი არ მიეც შეიძლება გადავიდეს. ამიტომ ჩვენ კალაპოტს ვაძლევთ და უშვებთ თავის კალაპოტში ყველა მიმართულებით რომ წავიდეს ნორმალურად. ადვილი არ არის ტურიზმში მუშაობა, მინდა გითხრათ, ამ ყველაფრის ორგანიზება თორე ის რომ ახლა ტურისტებს მე რომ კომპანია ჩვენ არა ვართო, ტურისტები მივიღოთ, დაავთვალერებინოთ და გავუშვათ. ეს ყველაზე ადვილია. ჩვენ ზოგადად ყველას ვეხმარებით, როგორც კერძო სექტორს, ასევე სახელმწიფო სექტორს ტურიზმის განვითარებაში. თქვენივე საუბრიდან გამომდინარე, ეგრეთ ცნობა, რომ საკმაოდ აქტიური ტურისტული სეზონი გვაქვს. ელოდით თუ არა თქვენ ამ შედეგს, სადღაც რამდენიმე თვის წინ, როდესაც უკვე პანდემია იყო ქვეყანაში და რაც შეეხება საომავლო მოლოდინებს, კიდევ ელოდებით ტურისტების მატებას. ერთი რამ მინდა გითხრათ, მე ეჭვი არ მეპარება. არასდროს პესიმიზმი არ უნდა შეგვეპაროს. ყოველთვის უნდა ვიყოთ ოპტიმისტურად განწყობილი. მე ყოველთვის ოპტიმისტურად ვარ განწყობილი. ყველაზე გაჭირვების დროსაც კი. მაინც ოპტიმიზმით ვარ განწყობილი და მჯერა იმის, რომ ჩვენ გავიმარჯვებთ. ოპლა ჩვენ გავიმარჯვებთ. არ არსებობს. ყველაფერი კარგად იქნება. გვექნება ამაზე მეტი არანაკლები გაჭირვება გადაგვიტანია ჩვენ ერს და ქვეყანას და მსოფლიოს და ამოსულ ვართ. იყო ადრე ისპანკები ერქვა პანდემია, საშინელება იყო და მაგრამ ხალხი ცოცხლობს, ქვეყანა არის და მსოფლიო არსებობს, ასე რომ ყველაფერი იქნება. მთავარია დავუჯეროთ ექიმებს. მთავარია შევასრულოთ კიდევ და კიდევ რეკომენდაციები და გავფრთხილდეთ ერთმანეთს. დიდი მადლობა რომ მყავით ჩემი გადაცემის სტუმარი. მე წარმატებას გისურვებთ პროფესიულ საქმიანობაში და საკმაოდ აქტიურ ტურისტულ სეზონს გისურვებთ. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო გორის მუნიციპალიტეტის კულტურისა და ტურიზმის განვითარების ხელშეწყობის აგენტოს ტურიზმის განყოფილების ხელმძღვანელი რობერტი მაღლაკელიძე. გადაცემა დღის თემა დღეისათვის ამით დასრულებულია. გვიყურეთ ყოველ სამშაბათს, ხუთშაბათსა და პარასკევს რეალიტის ეთერში ზუსტად 20 საათზე. მეც პარასკევამდე გემშვიდობებით დროებით.